აუ მაგას ჩვენ ვერ ვიტყვი კამერის წინ. ხდება ხოლმე კატასტროფა. მე რომ მიწერ კომენტარებში ის დააჯენ მაგინი ხარო თქო აგვაჩინე მაგვაჩინე. ადამიანი ვერ გამოხვამს აააზეს. ორლების ბაბახსნას რა აი ვერ თქვი BTS-ზე. ჩვენ გარეგნული და ჩაცმის სტილი არ შესაბამება. ერთი კი რაღანება რაღანება მაგინებდა ყველაფერს. თქო მაგინი ხო გიგანტასები არ მეწონს თქო. ტიპი არის ბანზი. როგორ გინდა რომ წარგადგინონ ვინ ხარ? მე არიემ გულებელი არავინ განსაკუთრებული. შემო ჩემი სამყარო თქვა მაქსიმი. მეტი არაფერი რა. ანუ მე ვფიქრობდი რომ შენ იყოდი ჟურნალისტი, ან ტელეწამყვანი. ზოგადად სამომავლოდ რა პროფესიაში წარმოგიდგენია შენი თავი? ესე კონკრეტულად აღებული არაფერი არ მაქვს, მაგრამ პოლიტიკას ვფიქრობ რა. ანუ სადღაც მინდა რომ მაქეთ წავიდე. ну эскна парламентში თუ პარლამენტის გარეთ ეგენ არ ვიცი მაგრამ რაც მაქეთ ერთი ეგ და ნუ მეორე რაც აუცილებლად მინდა ეგ არის მუსიკა ეს ორი რაღაც არის კონკრეტული არჩეული არ მაქვს მაგრამ ეგ ორი სფერო მინდა რომ რაღაც ნაირად გადავკვეთო ჩემი ცხოვრების გზაზე ანუ ჟურნალისტიკა და ტელეწამყვანი არა ანუ ჩემთვის არ უწოდებ არ ჟურნალისტი და აი ტელეწამყვანს კიდე ხო უბრალოდ ჟურნალისტი არ ვარ პროფესიით არ მისწავლია და პირველად ტელევიზიაში წამყვანა და ცოტა შეიძლება თავს რო ჟურნალისტი უწოდა რაღაცა სხვაი შეურაცხყოფა მართლა ჟურნალისტების და ტელეწამყვანი თან არც ეგრე ზოგადად არ მინდა ჩემი წამყვანი ვარ უბრალოდ ეგრე მინდა რომ ხალხი მისწავლეს და როგორც ტელეწამყვანი ზოგადად რა ჩემთვის ცნობილია იმ საშინელი შემთხვევის შესახებ რაც შენ შეგემთხვა ავარია და რა შეცვალა შენ ცხოვრებაში ავარია ავარია რაღაცები ძალიან შეცვალა, ოღონ რა, აი, კარგად არ ვიცი რა. რა ცოტა უფრო ნაკლებად უჟმური გავხდი ჩემპიონზე დავარის მე. არა და ბევრი ზახის რა პირიქით მოხდაო. მაგრამ ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ამბეი ხალხი რა დავინახა ჩემზე ფიქრობს, ზრუნავს, ნერვიულობს და რაღაცა ვადარდებ ხალხს უფრო გამხსნა მათ მიმართ რა. რო აი რო იცი რა რაღაცეებს მომენტ ფეხებზე არ გიდიხართ, უფრო ეს არის რა რაღაცას იცლება რაღაცეები შენში. ხო რა, ბევრი არაფერი არ შეუძლია, კი არა, ბევრი არაფერი არ შეუძლია, რაც შეიძლება თქვა, ეგეთი ბევრი არაფერი არა, იმიტომ რომ შეცვალა იმდენია, ვასა, რომ ვერც ხვდები რა უნდა თქვა რა, იმიტომ რომ ეს არ დავდავარ და არ ვაფიქრებულა, რომ აი, ოღონდ რა, რა შეცვალა თუ რაზე ეგრე რა, ნუ შეიცვალა ბევრი რაზე მაგის მე. როგორ გახსენდება შენი თავი ავარიამდე? როგორი იყო ძველი მარიამი? რითგან შეხვდება თქვენ? მე ჩემი წყვარი მახსოვს ავარის მირი და ანუ აი მაგ ასაკიდან რა ის ბევრი რაღაცა ჩემი წარსულიდან ვაფშე არ მახსოვს. მახსოვს ჩემი თავი აი უკვე როცა შემდგარი კი არა ან შემდგარი პიროვნება არც ახლა რაც მაშინ არ ვიყავი, მაგრამ აი თქვა ძამატონო ვიყავი 6 წელი ვაფშე არ მახსოვს რა ხდებოდა რა. ანუ თავს მახსოვს ჩემი თავი 14 წლის ასაკიდან და ავარიაში მე მაგ პერიოდში მოხდა ზუსტად. გახსოვს 14 წლი რა, ხო? ხო, აი დაახლოებით. ანუ არ გახსოვს, იმიტომ რომ ავარია მიმოქმედა შენ. არა, არა, ეგ არა, ავარიის პროცესი არ მახსოვს, მაგრამ იმას აი იქამდე ანუ შემეძეთ მაგხელა ბავშვებს, ნუ ზოგს ალკმან ჩემი ბავშვობა არ ყოფილა ისეთი, რომ აი რამე მომხარყავს, თუნდაც დამახსოვრება და ჩვენი ბავშვი ვიყავი. სკოლაში ისა ისა. მაგრამ გახსოვს ეგ პერიოდი, ხო, სკოლის პერიოდი და ასე შემდეგ პირველი კლასი მაგალითადან რა. ანუ ხო დაი არა, ანუ არ მახსოვს. პროსტა ვიცი რომ დადავდიოდი რა და იცი საინტერესო რაღაც თქვი ახლა და ნუ იცი რა მაინტერესებს. ეს შენ თვითონ დააძალე შენ თავს არ გახსოვდეს. არ ვიცი რა, ან თავში არ მახსოვს რა. არ ვიცი რატო არის ეგ ეგებოთ. ან რაღაცა რო იწებ აზროვნებას და რო იწებ შენ აზრები დაფიქსირებ რაღაცა ჩამოყალიბებას რაღაცებზე შენი აზრები ჩამოყალიბებას მე მაგის მე მახსოვს და ეგ მოხდა მაგაში რა ხო თქვენ სამაგისტრო. ჩემთვის ეს შემთხვევა რაც შეიძლება შეგემთხვა არ არის უცხო, თუმცა ჩემს შემთხვევაში დაზიანებები გაცილებით ნაკლები იყო. მაგრამ მე ეს ყველაფერი მივიღე როგორც ნიშანის ზემოდან. შენ შემთხვევაში როგორ ხო მარტივი რომ არსებობს რაღაც უზენაესი ძალა, რომელმაც გადაწყვიტა მოეცა ჩვენთვის მეორე შანსი რა. ამჯერა მაგის საერთოდ უბრალოდ რა ვიცი მარტივად გზა მივიდოდი, ეს ფაზ არ გავიხედე, მე შეხარამოდიო და თომას ალბათ უკან გადაიხედა რაღაცა და ვსვენა ნარფეი დამთხოვე იყო ჩვეულებრივი. მე ამჯერა ზემბულებრივი რაღაცეების და ზემოდან ნიშნებს. ანუ არ თვლი ხო რომ ვიღაცამ გადაწყვეტა რა ჩვენ. მე ამჯერა მაგის. ისე ამაზე რო საუბრობ როგორ გახსენდება ეს რთული თემა. არა, რაღაცა და მე პიქი შემესწორა ძალიან მაგრამ იყოს ავარი, იმიტომ რომ ეგეთი გზნობა მაქვს რომ აი მანქანა თუ დამარტყამ რაღაცა ვერ მოკლა, ვაფშე რა უნდა მომკლას. ამიტომ ანუ თვლი რომ ამ ბაბმა გაგაძლიერა რა. კი, გამიზდიკე. მოდი ვისაუბროთ ჩატზე. ვისაუბროთ. აჩუნდით ორი წამით.
როგორ შეიქმნა ის გადაცემა და როგორ მოხდი წამყვანად იქ? აი მე რატო და რა მოხდი წამდგენ? ანუ აქვს მართლა იაზზე არ ვარ. არც კი ფიქრია? არა, არა, ანუ არც გეგმოდი ოდესმე ტელევიზიაში მოხვედრას, არც აი ასე ბავშვებს უცნობო ყოცნებო მე რომ წავიყვან, ან არ ქონდა ეგ მომენტი რა. უბრალოდ რაღაცა ისე მოხდა, რომ ამ ავარიის გამო ბევრჯერ მოხდი გადაცემებში რაღაცა და გარდა ამავის გამო мама ჩემને და ჩემთან ერთად ასევე ბევრგან და რაღაცა ეს ტელევიზია ხო ჩვენთან არა მაგდენი რა ძიცად ერთხელ ხიტრიალებს ну ძიცად რა მაშინ იყო ეგეთი არხი მესამე არხი რომელზეც ეს რაღაცა იქ მომდა თავიდანვე რა რაღაცა იყო ეს იდეა თინეიჯერული გადაცემის და მან მიყვანეს რაღაცა საპილოტო არჩევაზე რა და ორჯერ იყო ამ პილოტზე და ნუ მე დამკავშირდა რომ აი მოგვეწონაო რაღაცა კარგია აგერჩიეთ რაღაცა ისე მაგრამ მე რეგაში დაიხურა და ეს ხალხი მესამეზე იყო წამოვიდა ფორმულაზე ალბათ ამ ხალხმა შემამჩნია იმიტომ რომ ერთი ხალხი ახლა ნაკალეზე და ბერგონა მოხდი ნუ დამინახეს და რაღაცა აბოშვიეთ რაღაცა და მე ფორმულა შეწამოდი უკვე ამათ ვახსოვდი და ნუ დამიძახე ეს შევიკრიბე ეს ის ვიყავი თავიდან ეს 4 წამყვანი და აი ეგრე მე მოხდი მან ვინა ჩატის მაყურებელი და რა მიზანი აქვს ამ გადაცემას? ჩატის მაყურებელი ვინ არის? რა ვიგონი ყველა, ანუ ყველას მეტყველზე ხომ თქვენ საერთოდ მე მიყურებს, უბრალოდ ყველა ასაკი რა, ბევრი ასაკი ადამიანი მიყურებს და გადაცემის მიზანი ესე რაც შემიძლია თქვა, ძალიან მარტივად არის, რომ ხალხმა დაინახოს ჩვენი ახალგაზრდების ხედვა რაღაც საკითხებზე რა, იმიტომ რომ ეგრე ძალიან ეს ჩვენი ხედვა არ ჩანს. ანუ ჩვენ 4-ს რაღაცა გვინდა რომ ყველა თანხო ყოველ 4-ზე ძალიან გასხოვილი მე ფანტაზიგან რა და რაცა ჩვენი 4-ნაირი ხედვა შევთავაზოთ ხალხს რაღაც თემებზე რა. მგონი საინტერესოა და ძალიან ზამუშლოვანი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვართ ამ ქვეყნის და ზოგადად სამყაროს ახალი ხალხი. ანუ ჩვენ უნდა წავიყვანოთ წინ მე ეს უკან ანუ ეს დიდებულად აბერდებიან მე მოვა ჩვენი ჯეი და ამიტომ მგონი კაია რომ ხალხმა ჩვენი აცემის გაიგოს. ცნობადობის გარდა რა მოგიტანა ჩათმა? ჩათმა მომიტანა ბევრი რაღაცა. Ну, эти რაც არის კომუნიკაციის რაღაცები, ალბათ უფრო გამიმარტივდა ეხლა. გარდა ამისა, ვისწავლე ძალიან ბევრი სკილი, აი, რავი, კამერასთან მუშაობა, თუნდაც თუ რაღაცა, მაშინ ეს სპეციალო არ, მაგრამ რაღაცები, აი, ბევრი ხალხი გავიცანი, ბევრი ახალი ინფორმაცია გავიგე, ბევრ რამე შევხედე სწორად, იმიტომ რომ 4 რომ ვიჯერეს, მაგრამ მივხვდი რომ აი, ხო რა, სწორია რაღაცა. და გონი რაც მოუტანა არა მარტო ეხა ცოტა ხანგან თქვა მაგრამ მაგრამ არა მარტო მე მოუტანა ნუ საქართველოს თუ არა თბილისის მაინც რომ ვიღაცემმა გაიგეს რომ ბავშვები თქვა ფიქრობენ ამ თემებზე და ფიქრობენ და სხვანაირად იმედია ჩვენც მეგვისმენენ ოდესმე გონი ხაც გვისმენენ ვიღაცები ბევრი ახალგაზრდისთვის ასაკიდან გამომდინარე საინტერესო იქნებოდა მსგავსი აქტივობებში ჩართულობა როგორც შეხარ ჩართულობა ალბათ ხო საინტერესოა რამდენად მომგებიანია ჩათის წამყვანობა მეყარება, მე მგონი ჩემთვის კვენა ძალიან მომგებიანია, იმიტომ რომ ჯერ ერთი რაც უკვე ვახსენე, რაც შემძინე ჩათმა, ნუ ეს ცნობადობა, ეგ არ შეიძლება ეს არც უნდოდეს. ჩემთვის კვენა ხელის შემშლელი ფაქტორია, რომ ეს ხო დისკომფორტი ექნება, მე ხალხი რომ იჩნევს მაგაზე, მე ეგ დისკომფორტი არ მოქვს. რაც მომიტანა ყველაზე კარგი და რატომაც არის მომგებიანია, ის რომ გაქვს ძალიან ბევრი კონტაქტები. აი ძალიან ბევრი, იმიტომ რომ სულ ყოველკვირას ხვდები ახალ ხალხს. და ეგ გონი ძალიან კარგია. ყველაზე დიდი მოგება ჩანაცგან ალბათ ეგ არის რომ ხალხი, იმიტომ რომ ასე ვიღაცამ თქვა რომ ყველაზე დიდი რაღაცა ძალა შენ რაც გაქვსო არის ესენი რა, ანუ ურთიერთობები და ეს ქსელები რომ კავშირები გქონდეს ყველა ხალხთან, ყველანაირ ხალხთან ვწერ. გარდა ამისა ფინანსური მხარე. ნუ ფინანსური მხარეც გონი ყველას უნდა ამასთანში მუშაობა და ჩემთვის ეგეთი რაც ძალზე მეტად კარგი ადგილი გაიჩიცა. ხელფასი გაქვს და რა თქმა უნდა, ხელფასი ვის მუშაობს, გონი ყოველს ამ ქენ კანალს დაგვაქვს, ხელფასი რა არ ქონდეს. მაგრამ ანუ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ სპორტმენს აკეთებ, რომელიც გიყვარს, მოგწონს ამაში კიდე ფაქტო გიხსნია. რა გონი ყოველს უნდა თუ საიტუმო არ არის რამდენი გაქვს ხელფასი. აუ მაგას ჩვენ ვერ ვიტყვი კამერის წინ, უბრალოდ თორე შენ თუ გეტყვი. ვისაუბროთ აქტივიზმზე. ვისაუბროთ შენ სოციალურ ქსელებში არაერთ პოსტ შევხვდები, სადაც არის ეს განხილვა სოციალური და პოლიტიკური თემების შესახებ. კი ბატონო. რა საკიდან დაიწყე ამ სოციალურ აქტივიზმში ჩართულობა? ეგ იყო ზუსტად 20 ივნისის მერე, ანუ 2019-დან დაახლოებით რა, 20 ივნისს ვახსენე დავდექი. იქამდე ჩართული ვიყავ ასე თუ ისე რაღაცნაირად სოციალური ქსელით მაინც პოლიტიკაში, მაგრამ აი ფიზიკურ აქტივიზმზე რა გადავიდეს, ნუ მე აქტივისტი ვარ, მაგრამ რაც ვარ ეგ თუ გვინდა, ეგ მოხდა 20 ივნისის მერე რა, იმიტომ რომ მან ვიგიზენი რომ ვიყავ რაღაცა ერთი
დიდი მუხტის ნაწილი და შემიძლია რომ მეც რაღაც შემეცვალა. Და თან ყველაზე დიდი სიყარა უსამართლოა იყო, ალბათ ეგ რაც ბეური მახსოვს მე, მაგრამ თან მაშინ უკვე რაც გითხარი, სამწუხაროდ მე მახსოვს ჩემი თავით, ხო? მაშინ უკვე რაცაც ვიაზრებდი და ეს გზნობა გამიშდა რომ აი მე უნდა გავიზარდო ქვეყანა, სადაც გავლილოს უშემენ და აჯენე პრემია ეს ტახტზე. ბაზრეს კანდიდატ რაც ჩვენ ეს არ უცი. ოკუპანტი ქვეყნის აკია ტიპს არც გავლილოს რა პოზიცია აქვს უბრალოდ, მაგრამ მოკლედ ეს არის მან ვიგზენი რაღაცა უსამართლობის შეგზნება რა და მაგის მერე მაგას აი როცა მაგას გრძნობს, თუ მინდა რომ რაღაცა გავაკეთო. რამდენი წლის იყავი მაშინ? 2019-ში ვიყავი 14-ის და ხვდებოდა 15 წელს. ანუ ზუსტად ეს პერიოდია, როდესაც გახსოვს შენი? ხო, ხო, ზუსტად. მაგიდან იწყება რა. სოციალური აქტივიზმი არის ინსტრუმენტი კონკრეტული პრობლემური თემების ადვოკატირებისთვის. შენი სოციალური აქტივიზმი რა თემებს შეიცავს? აუ, რავი. ეს კონკრეტულად ესე ჩამოთვალო არ არის, მაგრამ ამბათ ყველაზე მთავარი რაც ჩემთვის ყველაზე დიდი უსამართლობა არის ოკუპაცია. ოკუპაციის გაშემოტრიალებს ყველაფერი ამ ფონში ხდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყველა სხვაში და კონფლიქტს, ну, 99% იწვევს უბრალოდ რუსეთი. იმიტომ რომ ერთ მხარეს უნდა რუსეთი, მეორეს არ გინდა და ეგ ერთი მხარე არის დღეს ხელისუფლებაში. ამიტომ ყველაფერი მიდის რუსეთთან. შეიძლება აქ იყოს რუსეთი ბიჯა ივანიშვილი ან კობახიძე ან აი თუნდაც გავრილოვი, მაგრამ ეს ყველაფერი, ანუ აა პროტესტი, ვერც ერთის მაგ პროტესტი არის საბოლოოდ რუსეთის მიერ. ყველაფერი მიდის რუსეთზე. მოკლედ რა, ჩვენ ქვეყანაში რა პრობლემა, ჩემი აზრით, ძალიან დიდი ნაწილი. ამიტომ ამათ თავი თემა იქნება ოკუპაცია და რუსეთი. თვით თუ არა რომ გადაცემა ჩათი შენი აქტივიზმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და როგორ გეხმარება გადაცემა ჩათი საკუთარი აზრების გავრცელებაში? ალბათ კი, ანუ ალბათ კი არა კი, იმიტომ რომ ჩვენ გვსაუბრია თუნდაც ჩათში ძალიან ბევრი უსამართლობაზე, რომელიც ქვეყანაში ხდება. თუნდაც ოკუპაციაზე, თუნდაც აგვისტოს 8-ზე რამდენი გადაცემა მქონია, ანუ ეგეთ თემებს მაგალითად გვაქვს სულ გადაცემები რა და ჩემი აზრით დაფიქსირება ეგეთ დიდი აუდიტორიის წინ, ჩემს ყველაზე კარგი რაღაცა მე ძალიან მიყვარს ეს რაღაცებს ხალხს ეუბნები, ჩემს აზრებს რომ გამოხატავ რა და ჩათი მაგაში მეხმარება ძალიან მოკლედ. ყოფილა თუ არა შენ ცხოვრებაში ისეთი ეპიზოდი, როდესაც პირისპირ დამკარხარ ამ პრობლემების წინაშე? რავი, გულისხმობ იმ თემებს, რომლებიც შეიცავს შენი სოციალური აქტივიზმი. თუნდაც როგორიღოთ განათლების თემა, რომელიც საქართველოში ზედმეტად დაბალია და ნებისმიერი ჩატის ვიდეო გახსნათ და კომენტარები წაი კითხოთ, არ მარტო ჩემზე, არამედ ნებისმიერ ჩვენ 4-დან 1-ზე რა. ანუ აი ეგ არის და რო გლანცავენ და გაგინებენ ვაფშე უცნობ ადამიანს. და უკვე რა თქმა უნდა გულთან მე გახსნა, ან მაგას არის ერთ ჩვენგანს 4-დან არ მოხს ეგ გულთან ახლოს. მაგრამ ანუ ეგ არის პრობლემა ზუსტად, რომ ხალხს ურჩევნია რაცა ეს აგრესიონ დაიცავს ესე Facebook-ზე კლავიატურაზე რა და ეგ იმას გეუბნება რომ ხალხი თუ გაგინებს აი ესე უსაშველოდ რაღაცა არაფრის გამო, იმიტომ რომ ხმები ესე გიკეთია. ესე იგი აგრესია და გეუბნება ხალხი და აგრესია ხანდან მოდის მეური ცხოვრებისა პრობლემა, მაგალითად სოციალური გაჭირო, სოციალური პრობლემები და თუნდაც გაჭირობა რა იყოს, ან უფულობა ან მეური რაღაცა რა. ხო და ეი ყველაფერი, ანუ აი ამ ხელდოზით აგრესია და ესეთი პატარა დოზის განათლება იწვევს იმ კომენტებს, რაც ჩათის ვიდეოების კომენტ არის ხოლმე ძირითადად. თუმცა რომ დავაკვირდეთ, სხვათა შორის კარგია რომ ეს თქვი, მე და ჩემი მეგობარი ვსაუბრობდით რამოდენიმე დღის წინ, რომ შევდივა რაიმე ნიუსის გვერდზე ან ინსტაგრამზე ან ფეისბუქზე, ნახულობ ხოლმე კომენტარებს, ხდება ხოლმე კატასტროფა. თან ყველა ეს საინტერესო ის რომ ადამიანი ვერ გამოთქვამს აზრს, მხოლოდ გლანძღავს და აყოლებს მილიონ სიცილის სმაილს. აი როგორ ახსნი ამ ფენომენს? რა ჩემთვის ეს ფენომენია, ადამიანის სულით სინოდეს. აი რაღაც სერიოზული პოსტია და კომენტარებში ადამიანის სიცილის სმაილები. არ ვიცი, ალბათ ეგ არის ის რომ პრობლემას კარგად ვერიაზრებ რა. ანუ ან ის არის რომ პრობლემას კი ხვდები, მაგრამ გონია რომ ჩემთან ეგ არ მოვა რა. აი თქვა ეგ რაც მოხდა ჩვენ ქვეყანაში ცუდი, ის არის რომ ხალხი დაშორდა პოლიტიკას. ანუ პოლიტიკა არის აქ და ხალხი არის აქ. არა და იდეაში ეგორი ცნება არის ერთმანეთში აზელილი რა. ანუ არ არის ხალხი არ უნდა განუმგეს პოლიტიკას, იმიტომ რომ ხალხი
ხალხი წარმართავს პოლიტიკას, რა მოგვიდრო თქვა. ხო და აიჩვენ ხალხი თქვა ჯოლთ იმაზე, რომ სიტყვაზე რავი. კობახიძემ თქვა რაღაც იდიოტობა რა სიტყვაზე, ან დავი რაღაცე ცუდი რამე. ხალხი ამაზე იცინის. Ну, ერთი საერთო ინდენციის ვერ თქვა, რომ ვოდ გეცინება, და ამის გამოძებას არ გეცნება. მეორე როცა ას პრობლემას ხედავ, მართლა პრობლემას რა. და ხალხი თქვა იმას, რომ ტერიტორიების ოკუპაცია ხდება დღეს-დღეს საზღვრებს წევენ, აი რაღაც თავისუფალ რაი საზღვარი ვერ ხდება, რომ აი პრობლემაც არის რა და იმას ვერ გძლებს, რომ აი მაგანდეს მოვა. და ალბათ ეგ არის, რომ უბრალოდ ვერიაზრებ იმდენად შორს ხარ პოლიტიკას, იმდენად შორს ხარ აი პრობლემებისგან, რომ ვერ ხდები, რომ შენია რა, რომ შენი ნაწილია, იმიტომ რომ ვიღაცაა გითხეს, რომ ანუ ეს თქვენი არ არის რა და თუ პოლიტიკის კარგი რაღაცეებით არ არის შენი, მაშინ არც ცუდი არ არის და ასე რომ არც პრობლემები არ არის ჩვენი და არც ჩართულობა არც უნდა ქონდეს პოლიტიკაში იდეაში. და ანუ არ უნდა შედიოდეთ და თუ პოლიტიკური პოსტი არ უნდა წერდე ამ მილიონს სიცილიაში. ჩავ ჩემი ადამიანი თავისუფალი არ არის, მაგრამ იდეაში ცოტა არასწორი მგონია მინიმუმ ეგ. დათანხმებით. სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ ვიხილეთ სიუჟეტი შენს მიერ გაკეთებული ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონზე. სადაც ადგილი ჰქონდა შენს მიმართ დისკრიმინაციული და შეურაცხყოფელ გამონათქვამებს. რა გამოიწვია ამ ინციდენტმა და რა გავლენა იქონდა? ხერ ნამდვილად იყავით და იქ რაც ამოიჭრა, იგენც უნდა გადახარ. არაფერი რა ვიცი, მე მაგის ლექსი არც მაქვს ხომ ვიცოდი რომ ეგეთი ლექსი იქნებოდა. ვიღაც ალტინფო ჟურნალისტი თუ ოპერატორი გქონდა, ამა რა უნდა გითხრა შენ? არაფერი არც მიმიტანია გულთან ახლოს, ეგეც რაცა ეს არის. არაფერი გამონდა აღხსნა, უბრალოდ ანუ ფეთხსნი მაგას მახლობლად ხსნი არის. განცლების ნაკლებობა უბრალოდ მეტი არაფერი არც როგორ დაახსნა, ადამიანს ხედავ და ეგრევე შენ ჯუჯუკლის მაშხალს რო უწოდე. მე ვარ თქვი რა რატო შევი ამ რაღაც. თავი ერთი განცლების ნაკლებობა და ფული რა. თუ თუ არა რომ ეს ყველაფერი იყო გამოწვეული იმით რომ შენი გარეგნული და ჩაცმის სტილი არ შეესაბამება ამ საქართველოსი დამკვიდრებულ ზოგად ეგეც არის ეს პრესტინგები რო გიკეთია თამინ გაშერებინ და რაღაცა რასა ზეზუს იწევს და აგრესიას ადამიანებში რომლებიც ვერაზროვნებენ რაც ჩარჩოს გარეთ. Ну, как смартивия да нам потом есть машина, разаса усхорсна განსხვავებული, но ну, экшуში ხანდახან იცარგმნება, კერა და ეგ განსხვავებულობის ვერ მიიღებ, ხანდახან იცარგმნება შიში, ხანდახან ბრაში, ზედა ეს შიში განაცხადებს მეორე ბრაში ნაშენებს და იმას იგივე ქონდა იმ კაცსაც, რა, რა უნდა თქვა მეტი. ეგეზე არის კი ღირს ეგ კაცი განსახილველად ჩემი აზრით. ანუ არანაირი რეაქცია არ არის. არა, არა, მაგაზე უნდა გაგიცინოს, მეც გამიცინა ეგ რო მითხრა. ახალ განგულებ რა გამითხა მაგრამ მშობლებს აქვს რომ ვიცხრა მოდ დავჩე ესე რა გაცილებული ამ მე მაგას თან თან ნიქსია მოდ ვერ გიქნა ჩემი ეს რაც არ გავაკეთებ სულია არ ნახე კომენტარები ამ სიუჟეტის ქვეშ რა ხდება აუდიტორიის რეაქცია ორი მხარე იყო ერთი მხარე იყო ჩემ მხარეს და საცობაი ბავშვები და ის საერთოდ და ნუ მეორე მხარე მაგინებდა ყველაფერს. არ ვიცი, რაღაცა აბსურდული ძაც გამო. კურსმენი როგორ უკეთია თემი როგორ შეღებინი პირსმენი როგორ უკეთია, ეგეთი ისის ხმელებს გამო ან რა აცვია და რაღაცა. ანუ სიუჟეტთან არანაირი შეხება არ ქონდა ისე შენს გარეგნობაზე საუბრობ. თითად რა, მეც მეორე არ მინახავს და ალბათ მაგაზე იქნებოდა და ნუ კიდე ალტიფოს ხალხი თუ არის, მაგრამ დაიწყებდნენ რომ რაღაცა საპატრიო იყოს როგორი ხები განსაცვლელი რაღაცა. ეგ ამბავი ზოგადად როგორ დამთავრდა? ნინო წმინდის თუ ჩვენს სიუჟეტის. ეგ მოშევი, რაც მოშევი გამოიყვანეს. მგონი მე ან რაც ჩემი სიუჟეტი მე ერთ კვირაში თუ მე უნდაც გამოიყვანეს მოშევის ნაწილი და მე ყველა გამოიყვანეს. მგონი. ეხლა ჩვენ მას ვიცით მაგრამ იმქენ თუ არ მაგაზე მაგრამ ნუ რაღაცნაირად გამოვიდა რომ ის საქმე საბოლოოდ მგონი მოვიგეთ. ხო, მგონი გამოიყვანეს ყველა ბავშვი. ანუ გამოიყვანეს, მაგრამ მე საწავლენ გიმოშვები, არ ვიცი ზოგი გადაანაწილეს რაღაცა ოჯახურ საქმეში ზოგი. არ ვიცი, მართლა მე მაგაფერს რა იცით, მაგრამ ერთი ვიცი რომ ბავშვები გამოიყვანეს მაგ საშნელი ადგილიდან. ძალიან ისეთი სული დანახავია ეგ ყველაფერი როგორ დახლიდან და ეხა ესე ოპარკე უფრო მარტივია, მაგრამ იქ რო ვიყავი უფრო ბერფო დიდი ემოციური ის ქონდა რაღაცა. ეფექტი ჩემზე ვიდრე ეხა ია ქულაპარაკო. ეს სიუჟეტი იყო გაკეთებული ჩატის ფაქტებში? ხო, ხო, ჩატის ფაქტებში იყო ეყო. ანუ უნდა ვთქვა, რომ ჩატს მართლა აქვს თავის ძლიერი ხარე, რომელიც რა ვიცი, აბა იმედი მაქვს ხო, რაღაცას გონი მართლა ცვლით. მინიმუმ უფრო მეტრამდე შევცვლით მომავალში. შენ ყოფილ ხარ თუ არა ოდესმე? თუ ოდესღაც არა ბულინგის მსხვერპლი, არამედ ბულერი. მე კი ყოფილ ვარ. ყოფილ ვარ.
შენ სოციალურ ქსელებს თუ გადავხედავთ, შენი ბოლო გამოხმაურება ლაშაპე ქაურზე. არა, მაგერის ბულინგად აურთული. თუნდაც ორსული ქალების შესახებ. მაგას მართლაგებად გან, მაგას ბულინგად აურთული. ჩემი აზრია, რომ ლაშაპე ქაური თუნდაც ხალხი რომ მაგ კაცს იმაშვება რაღაცა აღმერთება საქართველოს გიმნაზიაში თვლის და საფოლოდ მე ფულზე იყიდება და ღარიბას უცე პულსით ეხავს სუფრაზე, ეგ სამარცხვინოა და რა სიტყვას ვიხმარე, მაგას არ შეუძლია არასდროს ეგ გონია, რაც დავწერე უცოდ ეგ. და რაც ახლა მოსულ ქალებს არ ვერ ხვდები ეგეთი დიდი რეაქცია, რატო გამოიწვია, ალბათ უფრო იმიტომ რომ ჩერეთი დედის ფენომენს შევეხე, რაც დიდად არ მომწონს საერთოდ აი ეს დედაშვილობის ბიოლოგიური რეაქცია. ამას ხომ ბულინგის ტალღა? ხახსგან ბულინგს არ ოჯახი მარა ხო რაც უყვარყოფილი რეაქცია მოყო ორი ხან ორი იმის გამო რომ თი დედის ფენომენს შევეხე და ვაფშე არ მგონია ეს ძალიან ძულფასი ეს დედობა და არ ჩვილო და რაღაცებიან ეგრე არ უყურებ რა ეგერთი და ნუ მეორე იმიტომ რომ სიტყვა მახინჯო იხმა და რა თქვა რამე სხვა ნაკლებად ლამაზი მაგალითად რა ეგრე მგონია და რა გავაკეთე ხა ამ ხალხს რომ ამ ხალხს მოწელებს არ მომწონს ხალხს კი არა გინდ კაც კონდეს და გინდ ბავშვს ზოგადად არ მომწონს აი გასქვებული ხალხი წარმოგწონს ხო ან რა ვიცი ყველა არა მაგრამ ხო თან ანუ ორსულ ხალხს სხვა ის აქვს გასუქებული ადამიანი კიდე სხვა არის იმიტომ რომ ადამიანი სუფრია მთლიანად და ის ორსული კიდე აი ესე ვარ გაუბრილოს ანუ აი მე დამწერა გიპიანი კაცები არ მომწონს თქო ეგეთი რეაქცია არ ექნებოდა არავის მაგრამ რა ხარ შევეხი აი გიპიან ხალხს ნუ ანუ ხომ ხდები რომ ეს ეთიკასთან არის დაკავშირებული პრობლემა მაგათ ანუ არ მოწონა რაც სიმახინჯე რო ვიხმარ ისე რომ მახინჯე კი დარწმუნებული ვარ იგივე აუდიტორია იქნებოდა ლაშაბე ქაურის პოსტის ქვეშაც ხო ჩურის არა რაღაც ნაწილი კი მაგრამ არა ყველა იმიტომ რომ ახალგაზრდა ბიჭი რომელმაც ზონები ორი ჩემპიონია და ბაზარი არა მაგარი მოჭირავთ მოყრევთ ვინც არის მაგაზე კი ბოლოს ტიპი არის ბანზი თორე როგორ სპორტსმენი ბაზარი არა, კაი ტიპია, მაგრამ პირადად მე რომ მაკაც ფულს უხდი, არ მეხარია საერთოდ, იმიტომ რომ ვიღაცა ეჭიდა, ვიღაცას მოუგო და მე დაშვება, ღარიბაშვილს უძმაკაცდება და ასე შემდეგ და მე სამარცხვინო მგონია, რაღაც იყო ის მანე უძმაკაცდება ღარიბაშვილს. ისე მაგ სიტყვას ვიხმარი მაკაცზე, მაგ ბიჭზე სულ. თუ რამე საერთოდ მომულო შეთქმულა. სობრივი გამოხმარება ხომ არ ქონდა ამ შენსპოსტებს. არა, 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 არაფერი, რაც ერთი კვირა ყაყანები, ყაყანები და მე წარმოვიდგინე როგორც ყოველთვის. ანუ გამოდის რომ მიუხედავად იმისა რომ შენ იცი რომ ამას შეიძლება და უეჭველი მოყვება რაღაც რეაქცია უარყოფითი მაინც დაწერ პოსტს და ერთი კვირა იყანებ და ისე ანუ არც მეგონა როგორც ლოკალებზე პოსტ ამ ხალხს ერთ მოყვება და მართლა ახლა შაბიქაურზე მაგრამ რაღაცნაირად დავაუვიდა რატომ არ გეკონა რომ დედებზე და მშობელზე და აი ეს მართლა ამ ფიქრია რა ვიღაცა საძიეთ რომ ვიღაცა მახინჯე ვიღაცა მე რომ მიწერენ კომენტარებში 30 ჯერ მახინჯი ხარო ვაფშე არ ნერე რეაქცია მოგზა რაც ფიქრები ეგენტო თან ან თან კომენტარში იყო ანის ხალხი ვინც უკვე დედა ან დედა იყო ოდესმენა და ნუ მეც რომ მომძღავენ კომენტარებში რეაქცია თან მოგზა არ მეგონა ეს ეს მაგას ეს გუთარახის მიიტან მართლა არ მეგონა ანუ თუმცა უნდა დავაფასოთ მშობელი და ვიცით რომ მშობელი რომ არა ალბათ ჩვენ აქ არ ვიქნებოდით და აქ არ ვიქნებოდით. აი ეგეც არ მგონია სწორი მშობელს რომ მალაყოს უკეთ მარტო იმიტომ რომ დაგვაჩინა. მე გთხოვე გაჩენა რაღაცა შენ მოგინდა უცემ და ათან ეს დედობა არც მომწონს, არც მინდა მე და არც რაღაცა უშურებ. უზოგაც უკვე პირველ მიცხოვება ხომ კონცი და აი ამანუნა 9 თუ აი ეს საშინელება იტანოს. აა ორსულობარიდანო არაპირებს შენ. არანაირად მე თვითონ დაიფაროს მაგისგან. ან რა შანსი არ არის? თუმცა შეიძლება წლები გავიდეს და აზრი შეიცვალო. არა, არა, შანსი არა. არ ამგონია 99.1%-ით დაანაკარგებული, მაგრამ 99%-ით დაწყობილი, მაგრამ შეიძლება ეგაზე რა შემეცვლება. მე აწარმოვიდგენია. როგორ ფიქრობ, რისგან არის გამოწვეული ეს ესეთი უნდობლობა მშობლის მიმართ? რა ვიცი, ანუ ამგონია სწორი რაცების დაყვედრა ხალხზე, რაც შეიძლება არც მოგითხოვია. რა მარტივია? ანუ ეს უნდა მომხდარიყო, მოხდა და მორჩა. ხო, ანუ ჩვენ რო გთხოვდეთ, რა ვიცი, ადამიანებს დედებს რომ აი გთხო, გაგვაჩინენ, გაგვაჩინენ და რომ გაჩენენ, ბაზარი არა, მაგრამ ხომ არ მითხოვია მე, ანუ არავის ეგ არ მითხავს, რომ აი მე მინდა ყოფნა. რა ვიება? ჩვენს მიმართ გაცილებით ნაკლებად სერიოზულ ხეისას ქონია ადგილი. თქვენს ერთ-ერთ გადაცემაში შენს გამონათქვამა კორეულ მუსიკის შესახებ გამოიწვია. ეგ მეტად სერიოზული იყო ღმერთო ჩემო, მაგას. აუ, ეგ დღემდე ძელდება კიდე, ვიღაცა თუ ნახავს, სადმე, სადმე
მე ვიღაცა K-pop-ერი და ვიღაცა ეგრე ვიწყებ. ანუ ეგეც სექსუალი ყო რა თქმა უნდა, კაცო. მანდაც უკაცის გემონებაზე იტყვი რომ ბანდ მუსიკას უსმენენ და ეგრევე გამხტებიან და დაიწყებენ ყელები. ვინდების გადახსნას რომ აი ვარ თქვი BTS-ე. და მე წერე კომ რაც კომენტარებში და პირდაპირ რაღაცა გინერებს და კორეულ ტექსტებს და რაღაცებს და ნახე აქ როგორი სიტუაცია გამოდის. შენ ხარ ჩართული სოციალურ აქტივიზმში. იბრძვი იმისთვის რომ სხვის უფლებები დაცული იყოს. მე ვიცი სიტყვის თავისუფლებისთვის რაც არის ის რომ ნებისმიერ ადამიანს უწოდო მახინჯი, დებილი. იდიოტი და ასხენ მე ვთქვი მუსიკას უწოდო ბანძი, სისულელე, უგემოვნება ყველაფერი. შენ შეიძლება რაც გინდა ის თქვა. ეგ არის თავი რომ შენ შეიძლება მე ეს ტელეფონი არ მოწონს. ამა გამოდიოდეს 30 სტივ ჯობსი და გეუბნებოდეს რომ აი შენ რანაირად თქვი ეგ და რაღაცა. ან თან მე მეორე გასამაში მიდოდა დამასაბუთები და არც მათ არის. ეს რაღაცა ორი K-pop-ერი მე თუ სამი მე ჯდა იგი და მეუბნებოდა რომ რაღაცა რაც სტოში ხვალ და აი რაც ყი ყო რაღაც ყი არ ვის მაგრამ იყავნენ რომ ამდენი ის გაოსეს და რაღაცა ის არის. ახლა კიდე ეს თუ გავაკეთე და ის ყველა ხრიდან ეს ყველაფერი და ძალაკელშია უკვე ძალაკელშია. ანუ არ შეგიცვლია ზრი K-pop-ის შესახებ. არა, ის მგონია რომ ტრეშია და სულ მეგონა რომ ტრეში იყო. როგორც ჩემთვის ცნობილია, შენ ცქმნი მუსიკას ფსევდონიმი ზუკო. რას ნიშნავს შენთვის ეს ფსევდონიმი? ანუ ფსევდონიმი არის სუვა ზუკო X2, ანუ ზუკო X2, ასე თქვა ქართულად და ეგეც კავშირდება ჩემს ავარიასთან რა. პერსონაჟია ზუკო, ერთ-ერთი ანიმაციის რა ქვია The Last Airbender ქართულად არის ჰაერის უკანასკნელი მბრძანებელი. და მან და ზუკამოცის აქვს სალითვალი უბრალოდ მარჯვენა დამწვარი რა ციფრად აქვს და ავარიის მე სახში რომ მოვედი მქონდა მე ეგრე თვალი იყო თორმე და ჩემ მამა და შუმა იმინას ზუკო ხარ რაღონ X2-ო X2 როგორც ორივე თვალი და მაგის მე ისე მომწონა ეგ სახელი და დავდოთ და ზუკო ჩემი საყვარელი პერსონაჟია მაქსელ სერიალიდან და ზუკოდანაც ბელ პერსონაჟი არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი ზუკო და თან ავარიას როგორც ვთქვი ეგ ისტორია ძალიან მაგრამ იყოს და იმაშულა მაქსელს მაგ ისტორიას რა. თუმცა ჩვენ ვიცით რომ ზუკო ანიმეში ძალიან რთული პერსონაჟია. ხო, ამიტომ იყოს მეც რომ ძალიან რთული პერსონაჟია და ძალიან კარგი ქერექტერ დეველოპმენტი აქვს ზუკოს. და ბოლოს შენთვის მომამზადე ბლიც. დავაი. ბლიცი ინტერვიუ. დავიწყოთ. საყვარელი ანიმე. Death Note, რა თქმა უნდა, სიკვდილის დღიური ანიმე. სხვათა შორის ჩემ მეგობარმა მომეწონა და მეც დაან მეწონა ერთად. ძალიან. საყვარელი მუსიკალური ჯგუფი. ჯგუფი 21 Pilots-ი და ცალკეული ერთი არტისტი ნუბები. ანუ საყვარელი მომღერალ ჩავთვალოთ. ხო. საყვარელი ფილმი. აუ, ფილმი საყვარელი არ მაქვს. რაც ძალიან გამიყვეს, არის მატრიცა ალბათ. საყვარელი ციგნი. ციგნი საყვარელი არის Catcher in the Rye, ანუ თამაში ჭავის განაში, იგი არის ქართულად თორცდება. ყველაზე დაუფასებელი პროფესია. მუსიკოსობა ალბათ, კი არა, ეგ ძალიან დაუფასებელი არ არის, მაგრამ საქართველოში მაინც გონია რომ ხალხის ხელოვნებას ქმნის, რა ასე ვთქვა. ყველაზე საამაყო ქართველი. დავით აღმაშენებელ. მე თვითონაც გავფიქრა შემიკავსი. ეთო. ადამიანი საუკეთესო თვისება. ეს თემა არ ვიცი, არის თუ არა, მაგრამ ის რომ აი ეს თავი ხედავ, სწორად გამოიყენოს. გამორჩეული პოლიტიკოსი. გამორჩეული პოლიტიკოსი. მოდი, საქართველოში ავის ჩევი. მეერე გავსახულდია. და ბოლო კითხვა იყოს არაბლიც ინტერვიუს ფარგლებში. აი, ვაი მე არა, ელენე ხუშტარია. სულ დამავიწყდა. მართლა? საყვარელი ადამიანია ეგ. ელენე ხუშტარია და ზუდაბ გეჩი ჯაფარიძე. მიღებულია. და ბოლო კითხვა იყოს არაბლიც ინტერვიუს ფარგლებში, როგორ წარმოგიდგენია მომავალი იდეალური საქართველო? ეგ გურიზება თუ არა ოდის მე არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ ერთმანეთის მიღება რომ ვისწავლოთ რა, ეგ იქნება აი ყველაზე კარგი რაღაცა. მაგას თუ ვისწავლით, ყველაფერი შეიძლება. ერთი ეგ და ნუ მეორეს ეთქვა სამუდამოდ ეს რუსეთი მოუშოროთ და ჩვენი პოლიტიკური კომპასი გადავწიოთ სამუდამოდ დასავლეთისკენ, იმიტომ რომ მან არის რაც რეალურად გვინდა. რუსეთი გერბის ტაქტიკას მერე ყოველ იმაზე გვაგდებს. მან მანდჟარები არ გამოგზავნა, მაგის მერე არც ჩვენ მეგობარი არ ყოფილა ეგ ქვეყანა.
და ეს რაც შეეხება ევროპულ ცოტა მემარცხენეულ ახალ ეთიკას რაღაცას, რაღაცას გონია ბაზარი დაარეგულირებს ცოტა გამოუყოში. ანუ ეს გაქრება ახალი ეთიკის თემა. გაქრება არის, მაგრამ რაღაცნაირად შეიძლება სხვა რაღაცეებში ისე რომ ეგლე ძალიან ისე აღჟღენეს და თან აი ეს კენსელინგის კულტურა თუ რაღაც არ არის, გონია რომ ეგეც მაგრამ ძალას დაკარგავს, რადგან ხალხი მიხვდება რომ ეგრე არაფერი არ ხდება. იმედი მაქვს მე არ მიწონს ძალიან ეგ რაღაცა რომ არსებობს. იმედია შეიძლება ოდეს. არ მოგწონს რომ არსებობს, თუმცა ძალიან ბევრი кейსია მაგალითად რომელიც დააკენსელეს და ასე ვთქვათ ღირსი იყო ადამიანი. კი არა, ზოგი მაგარი არა, ანუ არის ღირსი და მართლა არასწორები არ ხავს რომ იმის გამო ეკენსელებენ მაგალითად რომ ცადღალ შეეშალა და არასწორი სიტყვა იხმარა ან რაღაც წამოჩნდა და ეგრე მეწერ ასისტი ხარ და ესაო, არ ვიცი, არ ამგონია სწორი. Всё, მოგჭით. მადლობა დიდი.